პირეთერშია ქრონიკა 8 საათზე. ხატი აკვატაძესთან და ლევან ჯავახიშვილთან. საღამომშვიდობისა დღის მთავარი თემებით ქრონიკა მოვლენათა ეპიცენტრია. საღამომშვიდობისა ვაჯამებ საინფორმაციო დღეს. მთავარი ეპიდემიოლოგის სინოფარმს ირჩევს. გვავიცრებით ორჯერ უკვე 60% ჩვენი მოსახლეობის ჩვენ გარეთ ასიმცეში ამ ნიღაბს უკვე მოიცა. ჩინური წარმოების ვაქცინას ჯანმოსთან ერთად ევროპის წამლის სააგენტოც სწავლობს. მელია ხაფანგშია. ვიტამინი ამას უკვე ახლა რაღაც რაკნას უგულში ინარჩუნებს. ახლა იგივებული გახდა გადაეცა თავისი ყველანაცვალი. რაგზას მოძებნის ნაცმოძრაობა პარლამენტში შესასრულად. არა რეალური ამბიციები. მე უბრალოდ გიჟური მხარდაჭერა მაქვს. პარალელები ნავალნისთან და გერმანული აუდიტორიისათვის გამოგონილი ისტორია. კიდევ ერთი დაბლ ბიუჯეტიანი ავიაკომპანია ქართულ ბაზარზე. ფლაი არისტანმა პირველი რეისი უკვე შეასრულა. რა უპირატესობას გულისხმობს ეგრეთ წოდებული COVID პასპორტი? ლევან ფოჩქუა საკოორდინაციო საბჭოს განმარტებებს გაგვეცნობს. ნუცა ტრაპაიძე კი გვეტყვის, რა ვიცით სინოფარმის ვაქცინის შესახებ. ასევე, რას გეგმავს პარლამენტი მომავალი კვირიდან სოფობერიძე ემზადება პირდაპირ ეთერისთვის. და რატომ შეცვალა მელიამ პოზიცია კიდევ ერთხელ? ნინო არღვლიანი რამდენიმე წუთში შემოგვიერთება. პირისი დააჭარა ინფიცირებულთა რაოდენობით კვლავ ლიდერობენ. საქართველოში კორონავირუსი კიდევ 20 ადამიანი ემსხვერპლა. ინდური შტამი ჯერ არ არის ლაბორატორიულად დადასტურებული, ძირითადად ბრიტანულია დომინანტი, რომელიც ეპიდემიოლოგთა განმარტებით სხვა შტამების დათრგუნვას იწვევს. ქვეყანა ფაიზერის დამატებით დოზებს ელის, ეს ვაქცინა პირველად 30 მარტს გამოვიყენეთ. ხვალიდან კი სინოფარმით აცრა იწყება. ჩინური წარმოების ვაქცინის 100,000 დოზა საქართველოში 3 აპრილს შემოვიდა. ასტრაზენეკათი იმუნიზაცია კი 15 მარტს დაიწყო 6 მაისს ქვეყანაში ამ ვაქცინის კიდევ 43,000 დოზას ველით. სრულად ვაქცინირებული ადამიანები სავარაუდოდ შეღავათებით ისარგებლებენ. საკოორდინაციო საბჭო უკვე მუშაობს ეგრეთ წოდებულ წვანე პასპორტებზე. ეს იქნება ერთგვარი საშვი პანდემიურ სამყაროში. გაფართოვდა იმ პირთა წრეც, რომლებიც აუცილებლად უნდა აიცრან. მათ შორის არიან ხელისუფლების წარმომადგენლები და ის ადამიანები, რომლებსაც ფართო კონტაქტები აქვთ. ლევან ფოჩქუა ახალი გადაწყვეტილების შესახებ ისაუბრებს. მიუხედავად იმისა, რომ ასაცრელ ადამიანთა პრიორიტეტული წრე გაფართოვდა, მათი ვაქცინაცია მაინც ნებაყოფლობითი იქნება. საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებით უკვე ამ კვირას აიცრებიან დეპუტატები, მთავრობის წევრები, ტურიზმისა და მასპინძლობის სფეროში მომუშავე ადამიანები. ხალხთან ხშირი კონტაქტისა და მომატებული რისკის გამო აცრას დაექვემდებარებიან ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტის მძღოლები. თუმცა ამით ყველაფერი არ სრულდება. მთავრობა მალე ახალ კონცეფციას წარადგენს, რომელშიც მოცემული იქნება ის შეღავათები, რომლითაც აცრილი ადამიანები რიგითი მოქალაქე ისარგებლებენ, ზოგადად იმისთვის, რომ ქვეყანაში ტურიზმი გამოცოცხლდეს, როგორც ეკონომიკის მინისტრმა დღეს განაცხადა, მსოფლიომ უნდა გაიგოს, რომ ჩვენი ტურისტული ინდუსტრია უსაფრთხო იქნება. სარესტორნო ბიზნესის წარმომადგენლები იმედოვნებენ, რომ კორონავირუსული პანდემიით გამოწვეული ზიანის დიდი ნაწილი უკან მოიტოვეს. ახლა მთავარი ახალ გამოწვევებთან გამკლავებაა, თანაც ინფორმით, რომ ბიზნესმაც იმუშაოს და არც მომხმარებლები დაზარალდნენ. ეს დილემა კი მხოლოდ მაშინ გადაიჭრება, თუ რესტორანში შესული მომხმარებელი დარწმუნებული იქნება, რომ დროს დარება ინფიცირების ფასად არ დაუჯდება. ხსნა მომსახურე პერსონალის ვაქცინაციაშია. ეს არის სიგნალი იმ ადამიანებისთვის, ვინც ჩვენს ქვეყანაში ჩამოვლენ, რომ მათთვის ის სფერო, სადაც მიიღებენ მომსახურებას, გარკვეულ წილად ვაქცინირებული იქნება და პრობლემა წინასწარი პრევენცია გატარებული არის. როგორც ჩანს, კორონავირუსი ჩვენი ცხოვრებიდან წასვლას ჯერ არ ჩქარობს. განსხვავებით ბიზნეს სექტორისგან, რომლებისთვისაც სასტუმროს დაკეტილი კარის ყოველი დღე ფინანსურ დანაკარგს უდრის. იმისთვის, რომ დამსვენებლებმა თავი როგორც საკუთარ სახლში ისე იგრძნონ, ამისთვის პერსონალის აცრაა საჭირო. მივესალმებით ეკონომიკის სამინისტროს ინიციატივას, რადგანაც როგორც იცით, ჩვენ ვართ ასე ვთქვათ ფრონტის ხაზზე, ძალიან დიდი რაოდენობით სტუმრები იყრიან ჩვენთან თავს და შესაბამისად უსაფრთხოებაც როგორც ჩვენი თანამშრომლების, ასევე ჩვენი სტუმრების არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ტურისტული ინდუსტრიაში დასაქმებული ადამიანების ვაქცინაციას ტურიზმის აღდგენისა და ეკონომიკის გამოცოცხლების წინაპირობად მიიჩნევს ეკონომიკის მინისტრი. ნათია თურნავა ამბობს, რომ ვაქცინაცია ნებაყოფლობითი იქნება, შედგება მსურველთა სიები. მოკლედ ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ ტურიზმის ფართოდ გახსნა ვირუსის გავრცელებაზე არ იმოქმედოს. ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა, რომ მოვახდინოთ რა შეიძლება სწრაფად ტურისტული ინდუსტრიის აღდგენა. მისი მარკეტინგული მხარდაჭერა საერთაშორისო პლატფორმაზე სრულიად სოფლიობრივ შეიტყოს, რომ ჩვენი ტურისტული ინდუსტრია არის COVID უსაფრთხო. საკოორდინაციო საბჭოს დღევანდელი გადაწყვეტილებით იზრდება პრიორიტეტული ჯგუფების წრე, რომლებიც ვაქცინაციას დაექვემდებარებიან. აიცრებიან პარლამენტის და მთავრობის წევრებიც.
ინფიცირების შემთხვევები, როგორც სოფლიოში, ასევე საქართველოში იზრდება მოგეხსენებათ, თუმცა სისტემა მზად არის ყველაზე ცუდი სცენარისთვისაც კი და მთავრობა სრულად მართავს პროცესს. აცრილმა ადამიანებმა კი უახლოვეს ხანებში შესაძლოა განსაკუთრებული შეღავათებით ისარგებლონ. კონკრეტული დეტალები ჯერ თანხდება, მაგრამ უწყებათაშორისი კომისიის წევრები ამბობენ, რომ გადაწყვეტილებას მალე მიიღებენ. მუშაობთ ეგრეთ წოდებულ მწვანე სერტიფიკატს, მწვანე პასპორტთან მიმართებაში, ვინც ორჯერადად იქნება აცრილი და შესაბამისად გარკვეულ მათთან დაკავშირებით გარკვეულ შეღავათებზე. სადამ გადაწყვეტილებას მიიღებენ, კვლავ ძელაშია ის შეზღუდები, რომელმაც სპეციალისტების ინფორმაციით ვირუსის შეგავებაში დიდი როლი ითამაშა. 12 მაისის შათვლით ქვეყანაში უქმე დღეებია გამოცხადებული. ამ დრომდე არ იმუშავებს საზოგადოებრივი ტრანსპორტიც, თუმცა უკეცნობილია, რომ მისი ამუშავების შემდეგ აიცრებიან მძღოლები, მეტროს მემანქანეები და მონიტორინგის სამსახურის წარმომადგენლები. ვიდრე ქვეყანა ფაიზერის დამატებით დოზებს მიიღებს, ხელმისაწვდომია ასტრაზენეკათი ან სინოფარმით ვაქცინაცია. ასტრაზენეკას მხოლოდ 55 წელს ზევით ასაკის ადამიანები მოიხმარენ, სინოფარმი კი 19 წლიდან გამოიყენება. ჩინური წარმოების ეს ვაქცინა ტრადიციული მეთოდით არის დამზადებული და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია საკმაოდ დიდი მედებს ამყარებს. ვიდრე ავტორიზაციის საკითხი გადაწყდება, სინოფარმის შესწავლა ევროკავშირის მარეგულირებელმა ევროპის წამლის სააგენტომაც დაიწყო. ნოცა ტრაპაიძე გვერდება. მიანიჭებს თუ არა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ავტორიზაციას ჩინური წარმოების სინოფარმს, ეს გაირკვევა კვირის ბოლოსთვის, თუმცა მოლოდინი არის პოზიტიური, იქედან გამომდინარე, რომ ჯანმომ უკვე გამოაქვეყნა დოკუმენტი, რომელშიც კითხულობთ, რომ ავტორიტეტული კვლევების მიხედვით სინოფარმს აქვს საკმაოდ მაღალი ეფექტიანობა და ამასთან უკუჩვენებები არის მინიმალური. 5000-დან 6000-მდე აცრილი ასეთია გეგმა, რომელიც ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგის თქმით უნდა შესრულდეს მაისის ბოლოსა და ივნისის თვეში, ეს იმისთვის, რომ ქვეყანაში შეიქმნას პოპულაციური იმუნიტეტი და მოსახლეობა ნელ-ნელა დაუბრუნდეს ცხოვრების ჩვეულ რიტმს. ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგი ერთჯერადად უკვე აცრილია. ამირან გამყრელიძე მარჩევანი სინოფარმის პრეპარატზე გააკეთა. თქვა, რომ ვაქცინაციის პროცესში მოსახლეობის აქტიური ჩართულობა ნიშნავს პოპულაციური იმუნიტეტის სწრაფად შექმნას, პანდემიის უკან დახევას და ქვეყნის ცხოვრების ჩვეულ რიტმში დაბრუნებას. გვავიცრებით ორჯერ უკვე 60% ჩვენი მოსახლეობის ჩვენ გარეთა სივრცეში ამ ნიღაბს უკვე მოვიხსნით. ანუ თუ ჩამოგვიყალიბ და კოლექტიური, ანუ საზოგადოებრივი იმუნიტეტი. უნდა ვეცადოთ, რომ ყოველდღიური აცრის რაოდენობა მაის-ივნისში ქონდეს 5-6000-ის ფარგლებში. სინოფარმით აცრის მსურველთა რაოდენობა დიდია. თბილისის რესპუბლიკურ კლინიკაში რეგისტრირებული მოქალაქეები დილიდან მიდიან. ამ დროისთვის სინოფარმით აცრის სურვილი უკვე 18000-მდე მოქალაქემ გამოთქვა. ავიცარი სინოფარმის ვაქცინით, უცხადებენ ნდობას აღმშტულ ვაქცინას, რომელიც გამოიყენება 95 ქვეყანაში. ჯანმოს გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში შემთხვევის მნიშვნელოვანი არ იყო, იმიტომ რომ ეს პრეპარატი უკვე ლიცენზირებულია სხვადასხვა ქვეყნებში და გამოიყენება აქტიურად. აშკარად სტატისტიკური მონაცემი ისეთი გვაქვს, რომ მოთხოვნა ვაქცინაციაზე იზრდება. იმის გათვალისწინებით, რომ ჩინური ვაქცინა კეთდება 18 წელს ზემოთ, მოსახლეობის უფრო დიდი ნაწილის მოცვა მოხერხდა. ინფიცირების შემთხვევების ყოველდღიური მატების ფონზე მატულობს მიმართვიანობა სამედიცინო დაწესებულებებში. მედიკოსები დღეს ამბობენ, რომ რთული ეპიდვითარებიდან გამოსავალი COVID რეგულაციების დაცვასთან ერთად იმუნიზაციაა. დღესვე გაირკვა, რომ სინოფარმით ვაქცინაციისთვის გამოყოფილ დაწესებულებებს შესაძლოა ამბულატორიული ქსელიც დაემატოს. პრაქტიკულად იმ ადგილების რაოდენობა, რომელიც იყო გამოყოფილი, განსაკუთრებით თბილისში შეივსო სინოფარმზე. და ჩვენ ამ კვირაში მალე ძალიან დღეს ხვალ კიდევ იმშელებთ და დავამატებთ დამატებით დაწესებულებებს. სინოფარმი პოლიკლინიკურ დაწესებულებებში შესაძლებელია, რომ ჩატარდეს. ყველა ვარიანტი ჰოსპიტალური სექტორი ემზადება და ნებისმიერ მომენტში, თუ საჭირო გახდება, ჰოსპიტალური სექტორის საშუალებები გაიზრდება იმისთვის, რომ არ დაგვრჩეს არცერთი პაციენტი სამედიცინო მომსახურების გარეშე. მინდა ყველას მოუწოდო თავიდან და არაერთგზის გვითხოვს ეს, უნდა გავაქტიუროთ ვაქცინაციის პროცესი, იმიტომ რომ ვაქცინაცია მართლა გადარჩენის გზა და ასევე დავიცვათ ყველა ის წესი და რიგი, რომელსაც ვირჩევენ ჩვენი ეპიდემიოლოგები. სინოფარმით აცრის პროცესი მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს, მათ შორის აჭარაში, იმ რეგიონში, რომელიც ინფიცირების ახალი შემთხვევებით ლიდერობს. დღეს ჩინური ვაქცინით იმუნიზაციის პროცესს აჭარის ჯანდაცვის მინისტრი აკვირდებოდა. პროცესი მიმდინარეობს პროტოკოლის ყველა წესის დაცვით. აჭარაში ჯამში 8 დაწესებულება არის სინოფარმის ადმინისტრირების უფლებამოსილი, მათ შორის 3 პოლიკლინიკა გახლავთ ქალაქ ბათუმის დონეზე, ხოლო გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის გათვალისწინებით თითოეულ მუნიციპალიტეტში შესაბამისი სამედიცინო ცენტრები.
Sinopharmisa da Sinovacis vaccinistvis autorizatsiis minichebis sakitxze jandatsvis msoplio organizatsiis ekspertta jgupma ukve imsjela. Gadatsqotileba kviris bolomde gamokveqndeba. Molodini pozitiuria janmos mier gavtselebul kulevebshi vkitkhulobt, rom Sinopharmis vaktsinis efektianoba 19-dan 59 tslis asakis mokhalakeebshi 79% tsildeba. Ukuchvenebebi ki minimaluria. საქართველოს პრემიერ-მინისტრი შეერთებული შტატების ელჩი შეხვდა ირაკლი ღარიბაშვილმა და გელი დეგდანმა საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის ძირითადი მიმართულებები და COVID-19-ის გამო მსოფლიოში შექმნილი გამოწვევები განიხილეს. შეხვედრისას ხაზი გაესვა ვაქცინაციის სწრაფად წარმართვისა და ერთობლივი ძალისხმევის მნიშვნელობას პანდემიასთან ეფექტიანი ბრძოლის პროცესში. გარდა ამისა, მთავრობის მეთაური ბათუმის ნავსადგურში ამერიკის შეერთებული შტატების სანაპირო დაცვის ხომალდის შემოსვლას მიესალმა და აღნიშნა, რომ ვიზიტი ხას უსვამს ევროატლანტიკური უსაფრთხოებისთვის შავი ზღვის მნიშვნელობას და ხელს უწყობს როგორც უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის გამტკიცებას, ასევე რეგიონში მშვიდობასა და სტაბილურობას. შეხვედრას ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოადგილე რაიან ჰარისიც ესწრებოდა. Many of the issues. Ბევრი პრიორიტეტული თემაა, რომლებთან დაკავშირებით უკვე მუშაობთ ქვეყნის მთავრობასთან ერთად. რა თქმა უნდა, მათ შორისაა კორონავირუსზე რეაგირება და ვაქცინაციის პროგრამის განხორციელება. Იმედი გვაქვს, რომ საქართველოს მოქალაქეები ვაქცინაციის პროცესში აქტიურად ჩაერთვებიან. შეერთებულ შტატებში დიდ წარმატებას მიაღწიეთ ამ კუთხით. ზრდასრული მოსახლეობის 55%-ზე მეტი უკვე აცრილია. მეც ავიცერი, ჩემი მოზარდი შვილებიც აიცრნენ. ამ პროცესს ზოგადად ჩვენი ეკონომიკისა და კონკრეტულად სასკოლო დაწესებულებების გახსნის შესაძლებლობად და მეტნაკლებად ნორმალური ცხოვრების დაბრუნების გზად მივიჩნევთ. კარგი საუბარი შედგა საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ყოველივე ამაზე. ასევე განვიხილეთ უსაფრთხოების დღის წესრიგი და მასში შემავალი მრავალი საკითხი, რომელზეც უკვე ვმუშაობთ. სანაპირო დაცვის ხომალდ ჰამილტონს ველით და ამიტომ ხვალ ბათუმში მივემგზავრებით. გემბანზე ავალ და ხომალდს დავათვალიერებ. ყოველთვის გვახარებს ამერიკული საზღვაო ძალების გემების ჩამოსვლა საქართველოში. Საფლიოში კი პანდემიის ეპიცენტრი ისევ ინდოეთია, სადაც კორონავირუსით ინფიცირებულთა ჯამურმა რაოდენობამ 20 მილიონს გადააჭარბა. 15 მილიონს უახლოვდება ეს მაჩვენებელი ბრაზილიაში, სადაც ჯანდაცვის სისტემა კრიზისშია. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია გაფრთხილებას აცხადებს. უსაფრთხოების წესებისა და შეზღუდვების ნაკლებობა, ხალხმრავალი ფესტივალები, სოციალური დისტანციის დაცვის უგულვებელყოფა. ეს იმ მიზეზთა მცირე ჩამონათვალია, რის გამოც ინდოეთში ყოველდღიურად კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 355,000-ით მატულობს. დაყოვნებული ტესტირება, დაგვიანებული მკურნალობა, მედიკამენტების და ჟანგბადის ბალონების ნაკლებობა, კლინიკებში საწოლების დეფიციტი კი COVID-19-ის გარდაცვლთა რაოდენობის მკვეთრ მატებას იწვევს. ინდოეთში სავად მყოფოებთან ძიმე პაციენტებით სავსე სასწრაფო დახმარების ავტომობილების რიგი დგას. პაციენტთა ნაწილი სწორედ ამ რიგში იღუპება. დედა მყავს ინფიცირებული და დაუყოვნებლივე საჭიროება ფილტვების ხელოვნური ვენტილაცია. მოიყვანეს ავადმყოფოსთან, თუმცა საათზე მეტია რიგში ვდგავართ და ჩვენს წინ კიდევ ბევრი მანქანა. უძლური ვარ. მთავრობას ლოკდაუნი რომ დაეწესებინა, არ შეიქმნებოდა ის საშინელი სიტუაცია, როდესაც საავადმყოფოებს პაციენტების მისაღებად ადგილი არ აქვთ და ხალხის სასწრაფო დახმარების მანქანებში რიგში დგომისას უჟანგბადობისგან იღუპება. ინდოეთში COVID-19-ით 222,000-ზე მეტი ადამიანია გარდაცვლილი, თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ სიკვდილიანობის მაჩვენებელი ოფიციალურ სტატისტიკას მკვეთრად აღემატება. კრემატორიუმებთან თუ მასობრივ სამგლოვიარო კოცონთან მიცვალებულთა ოჯახის წევრებს 10 საათიან რიგში უწევთ ლოდინი, რადგან ინდოეთის ქალაქებში COVID-19-ით გარდაცვლილთა კრემაციისა თუ დაკრძალვისთვის ადგილები იწურება. ხალხ საათობით უწევს რიგში დგომა, რომ გარდაცვლილთა ცხედრის კრემაცია შეძლონ. მართალია, კრემაციის პროცესი სწრაფად მიდის, მაგრამ კრემატორიუმთან სასწრაფო დახმარების მანქანების რიგი დგას, რომელთაც უკვე გარდაცვლილი პაციენტები მოჰყავთ. COVID-19-ის ახალ ტალღასთან გამკლავება უჭირს ბრაზილიასაც, სადაც ინდოეთის მსგავსად იწურება როგორც საწოლფონდი, ასევე სასაფლაოებზე არსებული სივრცეებიც. გასულ კვირას მსოფლიოში დაფიქსირებული კორონავირუსით ინფიცირების შემთხვევების 9%-ზე მეტი ინდოეთსა და ბრაზილიაზე მოდის. თუმცა სხვა არაერთ ქვეყანაშიც მწვავე სიტუაცია. ის რაც ინდოეთსა და ბრაზილიაში ხდება, შესაძლოა ნებისმიერ სხვა სახელმწიფოშიც მოხდეს, თუკი ჯანმოს მიერ გავრცელებულ სიფრთხილის ზომებს არ გაითვალისწინებთ. ვაქცინაცია პანდემიასთან ბრძოლის ერთი გზაა, თუმცა არაერთადერთი. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციაში ასევე აცხადებენ, რომ კორონავირუსის ინდური შტამი შესაძლოა გლობალურ პრობლემას
ამად იქცეს, რადგან იგი უკვე 17 სახელმწიფოში გავრცელდა. განმარტავენ, რომ ინდოეთში შექმნილმა სიტუაციამ შესაძლოა მთელი მსოფლიო დააყენოს რისკის ქვეშ. პოტენციური საფრთხის გამო ინდოეთსა და ბრაზილიას მსოფლიოს ათობით სახელმწიფომ საზღვარი ჩაუკეტა. იტალიამ ქვეყანაში შესვლა შეუზღუდა მათ, ვინც ბოლო 14 დღის განმავლობაში ინდოეთშია ნამყოფი. საფრანგეთმა რეისები აკრძალა ინდოეთიდან და ბრაზილიიდანაც. სანამ ქვეყნები ახალი შტამების გავრცელებისგან თავდაცვას ცდილობენ, სოფლიოში ბოლო 60 დღის განმავლობაში COVID-19-ით გარდაცვლილთა რაოდენობა დღეში საშუალოდ 15,000-ით მატულობს. გლობალურ სტატისტიკაში პირველ პოზიციაზე შეერთებული შტატებია, სადაც ვირუსმა 591,514 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. 408,000-ზე მეტი გარდაცვლილით მას ბრაზილია მოჰყვება. ინდოეთი მესამე ადგილზეა. 217,223 ადამიანი ემსხვერპლა პანდემიას მექსიკაში. 127,529 კი გაერთიანებულ სამეფოში. ამისთვის კანონ პროექტებზე მუშაობა იწყება, ოპოზიცია საკუთარ ვერსიას იცავს და იმედოვნებს, რომ ნიკა მელია უნდა გათავისუფლდეს, მაგრამ მელიას არც ამნისტია უნდა და გირაოს შესახებ პოზიციაც ისევ შეცვალა. ვიდრე ამ ფლანგზე ერთმანეთს გაუგებენ და ვითარებაში გაერკვებიან, ქართული ოცნება შარლ მიშელის დოკუმენტის სრულყოფილად აღსრულების აუცილებლობაზე საუბრობს. შეთანხმების ერთ-ერთი პუნქტი სწორედ 19-21 ივნისის მოვლენებისას ბრალდებულთა ამნისტია. რაწერია მართველი გუნდის მიერ მომზადებულ დოკუმენტში. ქართულმა ოცნებამ ამნისტიის შესახებ კანონპროექტის საკუთარი ვერსია გაასაჯაროვა, სადაც წერია ის, რასაც მხარეებმა საქართველოს წინსვლის სახელით მოაწერეს ხელი. სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისა და სასჯელისაგან თავისუფლდება ყველა პირი, რომელმაც 2019 წლის 19-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით დანაშაული ჩაიდინეს და უარს არაცხადებენ მის მიმართ ამნისტიის გავრცელებაზე. მეგინ არსავიძია პირდაპირ ეთერში. მართველი გუნდი მიშელის დოკუმენტის პუნქტებზე მუშაობას აგრძელებს, როგორც მათ მიერ გამოქვეყნებულ პროექტშია ნათქვამი ამნისტიის შესახებ კანონის მიღება ხელს შეუწყობს ქვეყანაში ისეთი გამოწვევების დაძლევას, როგორიც არის მაგალითად პოლიტიკაში პოლარიზაცია და ასევე 20 ივნისის მოვლენების გადაჭარბებულად პოლიტიზება. რაც შეეხება უშუალოდ კანონპროექტს, მისი კანონად ქცევის შემდეგ ის გავრცელდება იმ დანაშაულებზე, რომელიც მოხდა 19-21 ივნისის პერიოდში და ის შეეხება როგორც აქციის მონაწილეებს, ისე სამართალდამცველებს. სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისა და სასჯელისგან გათავისუფლდეს ყველა პირი, რომელმაც 2019 წლის 19-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით ჩაიდინა დანაშაული და ამ კანონით დადგენილი წესით უარს არაცხადებს მის მიმართ ამნისტიის გავრცელებაზე. მართალ გუნდში ნაკის ვალდებულებასა და პასუხისმგებლობაზე ამახვილებენ ყურადღებას და ამბობენ, რომ დოკუმენტი ისე არის შედგენილი, როგორც ეს შარლ მიშელის პუნქტებით იყო გაწერილი. რაც შეეხება ნიკა მელიას, ამაზეც ისაუბრეს დღეს ქართული ოცნების წევრებმა და ისინი აღნიშნეს, რომ კანონპროექტით ვერავის დაავალდებულებენ, რომ დათანხმდეს ამნისტიას და იმ შემთხვევაში, თუ პირზე არ გავრცელდება ამნისტია, მას შეიძლება, რომ სამართლიანი სასამართლოს უფლებით ისარგებლოს. ჩვენი ვალდებულება, რომელიც დაკავშირებული არის ამნისტიის კანონის მიღებასთან, იქნება სრულყოფილად შესრულებული იმ დოკუმენტის მიხედვით, რომელსაც ჩვენ ხელი მოვაწერეთ. ჩვენ ვერავის ვერ დავაძალებთ და ვაიძულებთ, რომ მასზე გავრცელდეს ამნისტიის კანონი, თუ კი მას ამისი სურვილი არ აქვს. მაგრამ სამართლებრივად მექანიზმი, რომ შეიქმნას იმისთვის, რომ ეს ადამიანი გათავისუფლდეს პასუხისმგებლობისგან, რა თქმა უნდა, ჩვენს მიერ იქნება სრულფასოვნად შესრულებული და ამის შემდეგ უკვე მისი თანხმობა იქნება საჭირო, რომ მასზე გავრცელდეს. მან უარი რომ განაცხადოს და რაღაც პერიოდის შემდეგ თქვას, რომ აი ეხლა ვარ თანახმა, რომ ეს გავრცელდეს, რა თქმა უნდა, მას, ასე ვთქვათ, ამ კანონს ექნება ძალა, რომ გავრცელდეს მასზე. ეს ნიშნავს იმას, რასაც ადგენს პირდაპირ ის შეთანხმება, რომ 19-21 ესე წერია ზუსტად შეთანხმებაში, განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებული ყველა სამართალდარღვევა უნდა დაექვემდებაროს ამნისტირებას. ერთადერთი გამონაკლისი, რომელიც საკონვენციო ვალდებულებიდან გამომდინარე, ჩვენმა წარდგენილმა კანონპროექტმა დააწესა. სხვა შეზღუდვებისგან თავი შევიკავეთ, რა კი ამას არ ითვალისწინებს შეთანხმება და უფრო მეტიც, შეთანხმება ითვალისწინებს უპირობოდ და შეზღუდვების გარეშე ყველა სამართალდარღვევის ამნისტირებას. კანონის მიღების შემდეგ ამნისტია არ გავრცელდება 117 მუხლზე, რაც გულისხმობს არაადამიანურ მოპყრობას და ჯანმრთელობის განზრახდაზიანებას, ასევე ეს არ გავრცელდება წამების მუხლებზეც. მადლობა მეგინ არსავიძეს. პარლამენტის უქმეები სრულდება, დეპუტატები მომავალი კვირიდან სრულყოფილ საკანონმდებლო საქმიანობას იწყებენ. ამჯერად ოპოზიცია არა მხოლოდ ამნისტიის კანონპროექტზე, სხვა საკითხებზე მუშაობასაც გეგმავს, თუმცა
დაპირისპირების შესაქმნელად ახალ საბაბს იგონებს. რატომ ისვენებდა პარლამენტი ოპონენტების თითქმის ნახევარწლიანი პოლიტიკური შადალოს ფონზე, უმრავლესობისთვის ეს არასერიოზული საკითხია. წოფობერძე გვერდება. Levan, დღეს ბრალდებები ისმოდა ქუჩიდან, პასუხები კი საკანონმდებლო ორგანოდან. ოპოზიცია მთელი დღის განმავლობაში ქართულ ოცნებას მთავრობის მიერ გამოცხადებული უქმეების გამო საყვედურობდა და ამტკიცებდა, რომ ასე მართველმა პარტიამ საგაზაფხულო შვებულება მოიწყო და ეს არის მათი მხრიდან ასევე მცდელობა იმის, რომ თავი აარიდონ ამნისტიის კანონპროექტის სწრაფად მიღებას. როგორც გითხარით, პასუხების მოსმენა ოპოზიციას საკანონმდებლო ორგანოდან მოუწია და მართველმა პარტიამ ისინი დაპატიჟა პარლამენტში მათ შორის უქმებზე კონკრეტული საქმის საკეთებლად. საბჭოთა ტერმინი რო იყო მაისკი პრაზნიკები მოიწყვეს თავიდან ბოლომდე. პარლამენტში შესულ, თუმცა იქ მხოლოდ ორჯერ მისულ ოპოზიციას არ მოსწონს, რომ საკანონმდებლო ორგანო უქმე დღეების ჩარჩოში ჩაჯდა. პანდემიის გამო მთავრობის მიერ მთელი ქვეყნის მასშტაბით დაწესებული დასვენების დღეები სტრატეგია აღმაშენებლისთვის ქართული ოცნების მიერ მოწყობილი საგაზაფხულო შვებულება. მართულ პარტიაში გიორგი ვაშაძისგან შენიშვნას არ იღებენ, მეტიც სახელისუფლებო გუნდისთვის უსაქმურები სწორედ ოპოზიციაში არიან. მე მზად ვიყავი თქვენთან ერთად, ჟურნალისტები ამას ნახავდით, რომ ისეთი გაგვეჩაღებინა სამუშაო რეჟიმი პარლამენტში, რომ უკან მოხედვის შესაძლებლობა არ ქონოდა არავის. მაგრამ გაიპარნენ ესენი და ყველა ისვენებს. გასული 4 წელი ოპოზიციისთვის იყო სულოქმე დღეები და გასული 6 წელი იყო სულოქმე დღეები და დარწმუნებულიყავით, რომ ორჯერ შემოვლენ პარლამენტში და შემდეგ ისევ უქმე დღეები დაიწყება ამათთვის, იმიტომ რომ არ დადიან, არ მუშაობენ, განცხადებების მეტი არაფერი არ უნდა. თუ ეს მართლა უნდა თოცნება, ოპოზიცია პარლამენტში სამუშაოდ ხვალიდანვე მიიწვია. არც უქმე დღეები აფერხებთ და არც კოლეგების საყვედური ესმით გირჩში. ვახტანგ მეგრელიშვილი დღეს პარლამენტის თავმჯდომარესაც შეხვდა და განცდაც აქვს, რომ დასვენების დღეებშიც მუშაობს. ვერ დააბრალებ, თუ მუშაობა გვინდა, შეგვიძლია ვიმუშაოთ დღესაც, ისევე როგორც რა დღეს მაგალითად ნახე პარლამენტის თავმჯდომარე და მგონია რომ მუშაობს. სამუშაო დღეებში არ მოდიოდა ოპოზიცია და არ მუშაობდა და ეხლა უქმე დღეებში ის რო გამოჩნდება ვიზჯერა ეხლა ამის და დღესაც ვინ უშლის ხელს რომ მობრძანდეთ? აი მობრძანდეთ მთელი ოპოზიცია და ხვალვე ჩავნიშნავთ ამნისტიისზე მუშაობას. უქმე დღეები ნაციონალური მოძრაობის საპარლამენტო შატალოსთან კავშირში არ არის. მეტიც ისინი, ვინც არც პარლამენტში შედიან და არც მიშელის დოკუმენტს შეუერთდნენ, ახლა სხვებს პოლიტიკურ არათანმიმდევრულობას საყვედურობენ. ნაციონალური მოძრაობისთვის არათანმიმდევრულია თანხმობის დოკუმენტზე ხელმომწერების გადაწყვეტილება, რომ მომავალი კვირიდან საკანონმდებლო ორგანოში სრულყოფილ საქმიანობას დაიწყებენ. შეთანხმებაზე ხელმომწერები მის მიღმა დარჩენილებს შორის გაბოროტებულ პოლიტიკოსებს ხედავენ. არიღებენ საყვედურს არათანმიმდევრულობის გამო და ამბობენ, რომ დოკუმენტზე ხელმოწერა ქვეყნის მომავალზე ზრუნვის დასტურია. უნდა იყოს თანმიმდევრულნი, როდესაც რაიმე განცხადებას ვაკეთებთ, შემდგომი ჩვენი ნაბიჯების უნდა იყოს ადეკვატური იმ განცხადებებისა, რასაც ვაკეთებთ. ჩვენი გეგმები არის უცვლელი, რა თქმა უნდა, ჩვენ დაველოდებით ჩვენი პარტიის თავმჯდომარის გამოსვლას, შემდგომ შევიკრებებით და გადავწყვეტ რა ფორმატით როგორ გავაგრძელებთ საქმიანობას. ნაკლებად მაინტერესებს სასაუბროს ნაციონალური მოძრაობა ჩვენზე, ან მისი ამორჩეველი სტრატეგია აღმოჩენებელი არ არის ნაციონალური მოძრაობის ფილიალი. და სულაც საერთოდ საჭიროთ, რომ ვიაროთ ნაციონალური მოძრაობის ნებოსრულებზე. ოპოზიცია, ვინც ხელი მოაწერა, არის თანმიმდევრული, არის მტკიცე საკუთარ არჩევანში და ფიქრობს ამ ქვეყნის მომავალს. ვიდრე პარლამენტში სრულფასოვან საქმიანობას დაიწყებენ ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერები, ოპონენტებს მთავარი არჩევანის გაკეთებას ურჩევენ. ემსახურებიან სამშობლოს თუ მხოლოდ ერთ კონკრეტულ პარტიას. მეათე მოწვევის პარლამენტს, რომ რთული სამუშაო გრაფიკი ელის, ამას განსახილველი საკითხების რაოდენობა და მნიშვნელობაც ადასტურებს. საკმაოდ ისე ძიმე მდგომარეობაში არიან, ვინაიდან რაღაც აღმოჩნდნენ თავისი პრინციპები საერთაშორისო თანამეგობრობის მოთხოვნისა და ნაცმოძრაობის ბულინგის სამიზნედ. უნდა გადაწყვიტონ, ან საზოგადოებას ემსახურონ, ან სააკაშვილს. როგორც გითხარით, ეს არის ამინისტრიის შესახებ კანონი და მე ჩვენ მერე, რა თქმა უნდა, მივყვებით იმ დღისწესრიგს, რომელი დღისწესრიგითაც მუშაობთ. მათ შორის არის ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც უკვე დაინიცირებული არის. ესახება საარჩევნო რეფორმას, ესახება სასამართლო რეფორმის შემდგომ განხორციელებას და ყველა ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელსაც პარლამენტი და ქართული ოცნება მიუხედავად ამ ექვსთვიანი საბოტაჟისა თანმიმდევრულად ახორციელებდა. ამ დროის მონაცემებით მეათე მოწვევის პარლამენტის ახალი ცხოვრება მომავალი კვირიდან დაიწყება. მაშინ როცა ქვეყნის მასშტაბით პანდემიის გამო გამოცხადებული უქმე დღეები დასრულდება.
მელია საკუთარ ხაფანგში გაება, ნათქვამი ისევ გადათქვა და ევროკავშირის გირა უკვლავ უარყო. ადვოკატებმა საპატიმროდან იგივე ამბავი გამოიტანეს. ბრალდებული არ გამოდის და იმეორებს, რომ იქნება თუ არა თავისუფალი თავად არწყვეც ამას. ამჯერად ოპოზიციაც დაიბნა. რა უნდა ნიკა მელიას? ნინო არღლიანი გვერდდება. ნინო, თუ აქვს ვინმე სამკითხვაზე პასუხი? ხატია, რა უნდა ნიკა მელიას დღეს ამ კითხვაზე რამდენიმე პასუხი მოვისმინეთ. ქართული ოცნება ამბობს, რომ მას გირა უნდა, უბრალოდ ვერ ამბობს. ნაციონალური მოძრაობა კი აცხადებს, რომ ნიკა მელიას თავისუფლება ყოველგვარი დათქმების გარეშე უნდა. განსხვავებული პოზიციები მხარეებს შორის მას შემდეგ მოვისმინეთ, რაც ნიკა მელიამ ციხიდან ყველა დააბნია. მაშინ, როცა ნიკა მელია დათანხმდა ევროკავშირის გირაოს ამნისტიის კანონპროექტის სანაცვლოდ, დღეს რუსთავის ციხის 224 კნის პატიმარი ამბობს, რომ გირაოზე მისი თანხმობა საჭირო არ არის. კონკრეტულად რა ამბავი გამოიტანეს ციხიდან მისმა ადვოკატებმა, ამას მაყურებელი შეფასებებთან ერთად უკვე რეპორტაჟი დანახავს. აბსოლუტურად არ არის საჭირო ნიკა მელიას თანხმობა არავითარ გირაოზე. არც ამინისტია, არც ციხე, არც თავისუფლება და აღარც ევროპული გირაო. ნიკა მელიას შემოთავაზებული პოლიტიკურ სამართლებრივი გაურკვევლობა კიდევ უფრო გაურკვეველი გახდა მას შემდეგ, რაც ნაციონალური მოძრაობის პატიმარი თავმჯდომარე ადვოკატებმა მოინახულეს და მედია შემოგვითვალა, რომ მის თავისუფლებას მისი თანხმობა არ სჭირდება. არადა ასეთი თანხმობა ნიკა მელიამ ევროპულ გირაოზე რამდენიმე დღის წინ თავად თქვა, იმპირობით, რომ ამინისტიის კანონზე მუშაობა შეჩერდებოდა. ბუნებაში არ არსებობს თანხმობის პროცედურა, რომ ნიკა მელია უნდა დათანხმდეს რამეს და შესაბამისად ისე მოხდეს გადაწყვეტილების მიღება. პროკურატურა შეუძლია ნებისმიერ დროს იშუამდგომლოს და სასამართლო ამ შემთხვევაში ორივე შტო პროკურატურაც და სასამართლოც არის ხელისუფლების კონტროლის ქვეშ. მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ამინისტიის უკან გამოთხოვის შემთხვევაში ხო თანხმდებოდა ის ევროკავშირის გირაოს, ეს რა თანხმობა იყო? არ არსებობს ესეთი პროცედურა ბუნებაში. ადვოკატების განცხადებები ნიკა მელიას თანაგუნდელებმა განმარტეს. მათთვის პარტიის თავმჯდომარის თავისუფლების გასაღები მხოლოდ მართველი გუნდის ხელშია და ამ პროცესში პატიმარ მელიას როლს საერთოდ ვერ ხედავენ. გირაოზე ვარს იძახის ეს ადამიანი და თუ ვინმე რამეს აკეთებს, ხო, ეგ ჩვენთან დამოუკიდებლად ხდება და ჩვენი თანხმობის გარეშე ხდება. მარტივია ამ შემთხვევაში სიტუაცია. ნაციონალური მოძრაობის და ადვოკატების ეს განცხადებები ყველაზე მეტად ოპოზიციას უკვირს. მას შემდეგ, რაც ლელოს ლიდერმა ნიკა მელია მოინახულა, ამ დღიდან ოპოზიციაში ყველა მიცის, რომ მელია გირაოს დათანხმდა. პატიმარი კოლეგის მისამართით პარტიების რჩევა უცვლელია. გირაოს უკეთესი ალტერნატივა არ აქვს. თავარი თემა რაც ხდება არის, რომ ნიკა მელია დაეთანხმა ევროკავშირის გირაოთი განთავისუფლებას, ამიტომ ველოდები, რომ ის ამ დღეებში გამოვა. ნამდვილად არასწორი მგონია, ეხლა რაიმე შეფასებები გავაკეთოთ ნებისმიერ პოზიციაზე, რაც გვესმის ხოლმე ერთ დღეს, მეორე დღეს თუ მესამე დღეს, ხო? ემოციური ფონი მაღალია. ნიკა მელიას გირა უნდა, მაგრამ ვერ ამბობს. მის გზავნილებში ციხიდან ეს ქართულ ოცნებაში ამოიკითხეს. ოცნება ამბობს, რომ ციხეში ყოფნაც და ციხიდან გამოსვლაც მისი არჩევანია. მართველი გუნდი ფიქრობს, რომ მელიას მთავარი მიზანი ახლა საკუთარი იმიჯის გადარჩენა. ბოლო წუთამდე ნიკა მელია მისი ადვოკატები ამბობდნენ, რომ არავინ გაბედოს და არ გადაიხადოს გირაო, თორემ მოკლედ მაინც არ გამოვალ ციხიდან და როგორც სპეცназ რაზმის იყო შესაყვანი, ისე სპეცრაზმის გახდებოდა თითქოს გამოსაყვანი. ახლა იხვეწება, რომ როგორც ვინმე გადაიხადოს, თო მე არ დავთანხმდები, მაგრამ გამოვალ დიდი სიამოვნებით. საპარლამენტო ოპოზიციის უმრავლესობა არის პარლამენტში, ნაციონალური მოძრაობა დარჩა გარეთ და ისიც ეძებს გზას, როგორ შემოვიდეს, ისე რომ თან სახე შეინარჩუნოს, იმიტომ რომ ისიც სრული მარგინალიზაცია ელოდება ქუჩაში და ნიკა მელიამას უკვე ახლა რაღაც რა ქნა, როგორ შეინარჩუნოს სახე, იძულებული გახდა გადაეთქვა თავისი ყველა ნათქვამი. თავის სიტყვებში გაიჭედა, თავის პრინციპებში გაიჭედა. ახლა გამოდის, რომ რაღაც დღეს კიდე მოვისმინეთ მორიგი აი მცდელობა, რომ საზოგადოება შეცდომა შევა. მარტივია, გადაიხადოს გირაო. დათახდეს იმ გირაოს თავის ხელშია და ხვალვე გამოვა. ეს ადამიანი გაწირა თავისმა პარტიამ, თქვენი ცდილო აქ წარმოდგენილი ნაციონალური მოძრაობა, უფრო მეტის თავისი ბელადი უკვე იქიდან კარნახობს, რომ აი გამოდი და მოაწერე ამნისტიას. მას მოუწეს პარლამენტში შემოსვლა. გაურკვევლობა მელიას გარშემო სავარაუდოდ დიდხანს არ გაგრძელდება. თუ საბოლოოდ ის ევროპულ გირაოს არ დათანხმდება, სავარაუდო დანაშაული მას ამნისტიის კანონით ეპატიება. სააკაშვილის არარეალური ამბიციები უკრაინის მოქალაქე ირწმუნება, რომ მას იმ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა უჭერს მხარს, რომლის მოქალაქეობაზეც უარი თავა თქვა.
ჩავდებულ ბრალდებული ექს-პრეზიდენტი დოიჩეველეს რუსულ ბიუროსთან ინტერვიუში კიდევ არაერთ რეალობას მოკლებულ ამბავს ყვება. მაგალითად, პარალელს ავლებს საკუთარ თავსა და ნავალნისთან, თუმცა რატომღაც ავიწყდება, რომ მისგან განსხვავებით რუსი ოპოზიციონერი საკუთარი ქვეყნიდან არ გაქცეულა. სააკაშვილის უკვე ოპოზიციაშიც აღარჯერათ. ქართული ხალხი საკმარისად მობილიზებულია. მე უბრალოდ გიჟური მხარდაჭერა მაქვს. მიხელ სააკაშვილის გიჟური რეიტინგი ბოლო რამდენიმე არჩევნებია მის პარტიას ოპოზიციაში ტოვებს, თუმცა ამ ამბის საპირისპირო ვერსიაში არწმუნებს ექს-პრეზიდენტი გერმანულ აუდიტორიას. მათვე უანონსებს, რომ მოსალოდნელ არჩევნებში ის და მისი პარტია ბოლომდე, ანუ გამარჯვებამდეც მივა. ნავალნის მე გმირად მივიჩნევ, მაგრამ მას ჯერ მთელი რიგი მიზეზების გამო ასეთი მხარდაჭერა არ აქვს, მაგრამ დროთა განმავლობაში ექნება თუ გადარჩება. ის რაც ნავალნიმ გაბედა, სააკაშვილი უკვე 8 წელია ვერ ბედავს. შესაბამისად, ამავე გადაცემაში წამყვანმა ვერ მიიღო პასუხი სააკაშვილი გუნდის გამარჯვებას. საკუთარი ჩართულობით აპირებს თუ ციხის შიშით პროცესებს ისევ შორიდან დააკვირდება. წარმატებას ვუსურვი. ქართულ პოლიტიკურ სპექტრს ისევ ღიმილით და ისევ ირონიით უწევს გაქცეული და ამბიციური ყოფილი პრეზიდენტის ხმამაღალი განცხადებების შეფასება. ამჯერად მისივე პარტიიდან წასულები მოუწოდებენ საქმე ლაპარაკის ნაცვლად. საქართველოს ხელისუფლება რო შეიცვალოს, აუცილებელია მესამე მძლავრი მიზნულობის ცენტრის გაჩენა. ხო? ამიტომ რა თქმა უნდა, აბარანაირად გამოვა ეხა მასთან ერთად, ხო? ამიტომ ბევრი არჩევნები მაქვს გავლილი, ბევრ არჩევნებში ვხდებ ხელმძღვანელობდი კიდეც კამპანიას. ყველაზე წარმატებული არჩევნები ოპოზიციას რაც აქვს ჩატარებული და აღარ ვაპირებ ეგეთი და იგივე წაგებულ წყალში 257-ე შეცვლათ. ნაციონალური მოძრაობის ლიდერის განცხადებების შეფასებისგან თავი შეიკავეს ნაციონალურ მოძრაობაში. სამაგეროდ მართლ პარტიაში მიშას როგორც თავადქვა გიჟური რეიტინგის შეფასებაზე უარი არავის უთქვამს. აქ ზოგმა 2012 წლის შემდეგ ყველა არჩევნებში მიღებული პროცენტი შეახსენა, ზოგმა საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული რეიტინგების შედეგები. სააკაშვილი იგებს 8 წელია, მაგრამ ყველა არჩევნებს აგებს. და ქვეყანაში ჩამო ლოს ვერბედავს ახლა გიჟური კარგად მეტყოლებს მის ციკლურ განწყობაზე. არ ვიცი რა თვალსაზრისით და რა мотиваციით თქვა, მაგრამ შეიძლება გარკვეულ თვალსაზრისით დავეთანხმოთ, რომ გიჟურია მართლაც მხარდაჭერა შეიძლება. არც ვერაფერს მოგახსენებთ სამომავლო პერსპექტივაზე ნაციონალური მოძრაობის, ჩემი ვარაუდით კლებადი რეჟიმშია ყველა შემთხვევაში ეს მხარდაჭერა და ამის დასკვნები იქნება დიდი იმედი მაქვს. მომავალი არჩევნებში თუ კარგად გადავავლებთ თვალს 2012 წლიდან დღემდე ჩატარებულ არჩევნებს, იქ მიღებულ შედეგებს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, გავრცელებით, რომ გიჟური მხარდაჭერა, გიჟური სიტყვა, გიჟურის ყველაზე ცუდი გაგებით შეგვიძლია გავიგოთ, რადგანაც რეალურად სამდებეში არ არის მხარდაჭერა და სხვა. როგორც კი თქვენ დასჭირდებით და დამიძახებთ, იმ წამს ფიზიკურად გავჩნდებით თქვენს გვერდით. დაუძახეს, თუმცა არ ჩამოვიდა. თვითონ 15 ჯერ დაპირდა საკუთარ მხარდამჭერებს, რომ საქართველოს არჩევნების მოსაგებად მოდიოდა. დაპირება არც ერთხელ არ შეასრულა. არც ერთხელ განუმარტავს, რატომ დაარღვია, როგორც თავად უწოდებს, გიჟური მხარდამჭერებისთვის მიცემული დაპირება. ახლა იმედის ფაქტორის თემების შესახებ ვისაუბრებთ. ვაკა გორგილაძე გვერდდება საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა ვაკა. საღამშვიდობისა მეგობრებო. დღეს იმედის ფაქტორში ვილაპარაკებთ მიმდინარე პოლიტიკურ პროცესზე. ამისთვის სტუდიაში მოვიწვიეთ საქართველოს პარლამენტის წევრები იაგო ხვიჩია, ლევან იოსელიანი, გივი მიქანაძე და მიხელ სარჯველაძე. ასევე გადაცემის მეორე ნახევარში ჩვენ განვიხილავთ COVID-ის საწინააღმდეგო ვაქცინაციასთან დაკავშირებულ საკითხებს. ამისთვის ჩაგვერთვებიან პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე დიმიტრი ხუნდაძე და ასევე ჩემი თანაწამყვანი მაგდა ანიკაშვილი, რომელსაც სამწუხაროდ COVID-ი დაუდასტურდა. შეგახსენებთ, რომ იმედის ფაქტორი გავა ეთერში დღეს 23 საათზე. მადლობა ვაკა და გამოჯამრთელება უსურვოთ მაგდას. იმედის ფაქტორი 23 საათზე იწყება, ჩვენ კი შევხვდებით რამდენიმე წუთში რეკლამაში. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. საქართველოს ავიაბაზარზე ყაზახური დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ფლაი არისტანი შემოვიდა. დღეს პირველი რეისი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ატირაუდან შესრულდა და ქვეყანაში 140 საერთაშორისო ვიზიტორი ჩამოვიდა, მათ შორის 15 მედიის წარმომადგენელია. ყაზახეთიდან ქუთაისში ჩამოსულ რეისის პირველ მგზავრებს სიმბოლური საჩუქრები დაურიგდათ.
Kopitnaris aeroportchi reisi atiuradan pirvelat dges kankhortsielda, romelmats 140 saertashorisos tomari da jurnalistebi chamoiqvana. Aeroportchi qvelam zarmoadgina covid pasporti. Pirvel mgzavrebs simboluri sachukrebi daurigdat. Sakartveloshi qazakhetidan turistebtan ertat 15 jurnalisti da blogeri imistvis chamovida, rom imeretis regionis turistul potentsialze statiebi dazeron. It's not my first time in Georgia. Pirvelad ar var sakartveloshi, tumtsa Kutais namdulad pirvelad vestumre. Ფიქრობ, ეს კარგი დასაწყისია პანდემიის შემდეგ მოგზაურობისთვის. მეგობარი ქვეყნები ვართ და მნიშვნელოვანია, რომ აქ ჩამოსვლის დროს სტუმრებს თბილად ხვდებიან. მე ვეტყვი ყველას, რომ საქართველოს ეწვიან. ესენი დარჩებიან რამოდენიმე დღის განმავლობაში ქუთაისში, ჩვენ ინსტრუქტორებს გაუწევთ მასპინძლობას და გავაცნობთ ქუთაისში და იმერეთში ტურისტულ ღირსშესანიშნაობებს და დავაინტერესებთ მათ, რომ თავიანთ ქვეყანაში დაბრუნების შემდეგ გააკეთონ ინფორმაცია, გაავრცელონ თავიანთ აგენტებს. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ახალი ყაზახური დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ფლაიარისტან შემოდის. ატირაუ, აქტაუ და ნურსულთანი, ეს ის სამი მიმართულებაა, სადაც ავიაკომპანია ყაზახეთიდან საქართველოში იფრენს. ჩვენ ვაგრძელებთ მოლაპარაკებას ავიაკომპანიასთან და COVID რეგულაციების შემცირების ფონდზე ასევე შესაძლებლობას განვიხილავთ, რომ მოიმატოს რეისების და მიმართულებების რაოდენობამაც. ასევე მინდა გაგახაროთ და გითხრათ, რომ ავიაკომპანია ვიზიარი, რომელიც ოპერირებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, ამატებს რეისებს მაისის თვეში, ემატება რეისები რიგისა და დორტმუნდის მიმართულებით, ასევე დაემატება კატოვიცესა და გდანსკის მიმართულებით რეისები. We're very excited. We must thank obviously. ძალიან ბედნიერი ვარ. მადლობა მინდა უთხრა ყველა წარმომადგენელს საქართველოში, თავრობას და მათ ვინც წვლილი შეიტანეს, რომ კომპანია თქვენს ქვეყანაში შემოსულიყო. მნიშვნელოვანია, რომ ხალხი შეძლებს ყაზახეთიდან საქართველოში იაფად და უსაფრთხოდ იფრინონ. სტუმრებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის ოფიციალური გადამყვანი ახალი ეკომეგობრული ელექტრომობილები დახვდებათ. საქართველოს აეროპორტების გაერთიანებასა და კომპანია აიქარ შორის თანამშრომლობის შედეგად გზავრებს ტესლასა და ჩანგანის ფირმის ეკომეგობრული ტრანსპორტი მოემსახურებათ. მაისის თვიდან ავტობუსებთან ერთად ოფიციალური ტაქსი სერვისი AI car მოემსახურება მომხმარებელს და ხვდება 2019 წლის ეკომეგობრული ელექტრონული მანქანებით, ჩანგანისა და ტესლას მოდელებით. პანდემიის გამო შეწყვეტილი ფრენები ვილნიუსი ვარშავის მიმართულებით პირველად 18 აპრილს განახლდა. დავით აღმაშენებლის სახელობის აეროპორტში პირდაპირი რეგულარული რეისები კვირაში ორჯერ შესრულდება. ამერიკის შეერთებული შტატების სანაპირო დაცვის ხომალდი ბათუმის ნავსადგურში ჰამილტონის ეკიპაჟს ჩინაგან საქმიდა სამამისროს სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის დირექტორი და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე დაფნენ. ხომალდის ვიზიტის მიზანი ამერიკასა და საქართველოს შორის უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის გამტკიცება გაიმართა ერთობლივი საზღვაო წვრთნებით. შეერთებული შტატების სანაპირო დაცვის ხომალდი ბათუმის ნავსადგურს 6 მაისს დატოვებს. ქალაქ ბათუმის ნავსადგურში 3 დღის განმავლობაში მასპინძლობთ ამერიკის შეერთებული შტატების სანაპირო დაცვის ხომალდ ჰამილტონს. ხომალდის შემოსვლას უშუალოდ ნავსადგურში წინ უძღოდა ორდღიანი ერთობლივი პრაქტიკული სწავლებები საქართველოს საზღვაო სივრცეში ამერიკული ხომალდისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის ორი ერთეული მსურავი საშუალებით მონაწილეობით. ბათუმში ჰამილტონის ვიზიტი წარმოაჩენს ჩვენს სიძლიერეს და ერთობას რამდენადაც. ჩვენი ქვეყნები ერთად მუშაობენ შავ ზღვაში სტაბილურობის გაზრდაზე, ასევე საზღვაო უსაფრთხოების ხელშეწყობაზე. გარდა ამისა, ჩვენი ვიზიტი კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის არსებული ურთიერთობა მტკიცე და გულწრფელია. დღეს ბათუმში მასპინძლობთ ამერიკული სანაპირო დაცვის ხომალდს ჰამილტონს. ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ჩვენს ორ ქვეყანას შორის არსებულ ძალიან მჭიდრო და სტრატეგიულ ურთიერთობას და რა თქმა უნდა მივესალმებით ჩვენი ამერიკელი მეგობრების და პარტნიორების ბათუმში ყოფნას. ფორბსის სიაში მსოფლიოს უმდიდრეს წყვილთა შორის მეოთხე ადგილზე მყოფმა გეიცებმა ცალ-ცალკე ცხოვრება გადაწყვიტეს, როგორ გაიყოფენ 130 მილიარდ 500 მილიონ დოლარად შეფასებულ ქონებას ბილ და მელინდა გეიცები ჯერ უცნობია, მაგრამ დანამდვილებით ცნობილია ის, რომ ისინი ერთად გააგრძელებენ მათივე შექმნილ საქველმოქმედო ფონდში მუშაობას, რომელსაც ჯანდაცვისა და საგანმანათლებლო სისტემების განვითარებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს. ბილ და მელინდა გეიცების ოჯახური ისტორია, რომელიც 27 წლის წინ ჰავაიში 1 იანვარს რეგისტრაციით დაიწყო, განქორწინებით დასრულდა. საქმე ვაშინგტონის სასამართლოში მელინდა გეიცმა შეიტანა და არგუმენტად ურთიერთობების შეუქცევა და თნგრევა დაასახელა. სოფლიოს ერთ-ერთმა უმდიდრესმა წყვილმა ტვიტერის სოციალური ქსელით ერთობლივი განცხადებაც გაავრცელა.
ურთიერთობებზე დიდი ხნის ფიქრისა და მუშაობის შემდეგ გადავწყვიტეთ ჩვენი ქორწინების დასრულება. ბოლო 27 წლის განმავლობაში ჩვენ აღვზარდეთ სამი არაჩვეულებრივი შვილი და შევქმნით საქველმოქმედო ფონდი, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით ადამიანებს ჯანს აღდგა პროდუქტიულ ცხოვრებაში ეხმარება. ჩვენ ამ მისიის რწმენა არ დაგვიკარგავს და მომავალშიც ერთად გავაგზელებთ ფონდში მუშაობას, მაგრამ უკვე აღარ ვფიქრობთ, რომ ერთად გავიზრდებით როგორც წყვილი. გთხოვთ, დაუტოვეთ პირადი სივრცე ჩვენს ოჯახს, რადგან ახლა ვიწყებთ ახლებურად ცხოვრების ქსის გაკვლევას. მშობლების განქორწინება საჯაროდ სოციალური ქსელით გამოეხმაურა უფროსი ქალიშვილი ჯენიფერი, რომელმაც ასევე ყველა სთხოვა პირადი სივრცის პატივისცემა. აღნიშნა, რომ მეტად აღარ აპირებს კომენტარის გაკეთებას და გამოთქმული კეთილი სურვილებისთვის მადლობა გადაიხადა. ამჟამად 64 წლის ბილი და 56 წლის მელინდა ერთმანეთს პირველად 1987 წელს შეხვდნენ, როდესაც მელინდა მაიკროსოფტში სამუშაოდ მივიდა. იმავე წელს ბილ გეიცი მსოფლიოს ყველაზე ახალგაზრდა მილიარდერად დასახელდა. გაცნობისა და ქორწინების დეტალებზე მელინდა გეიცმა 2019 წელს ბიოგრაფიულ წიგნში ისაუბრა. შეხვედრაზე გვიან მივედი და ყველა სკამი დაკავებული დამხვდა. მხოლოდ ერთმა გიდას ჰქონდა ორი თავისუფალი სკამი. ერთ-ერთი დავიკავე და ცოტა ხანში გვერდით ბილი მომიჭდა. 6 წლის შემდეგ ბილმა ქორწინების საპირისპირო და მომხრე არგუმენტების სია შეადგინა და ხელი მთხოვა, წერდა წიგნში მელინდა გეიცი. გიგანტი კომპანიის დირექტორთა საბჭო ბილ გეიცმა შარშან დატოვა და მხოლოდ აქციების 1.37% დაიტოვა. ამჟამად ისიც და მელინდაც ყველაზე მეტ დროს საქველმოქმედო ფონდის მუშაობას უთმობენ, რომელიც ჯერ კიდევ 2000 წელს შექმნა სიეტლში. ფონდის მიზანი ჯანდაცვისა და განათლების სისტემების გაუმჯობესება, ასევე კლიმატურ ცვლილებებთან ბრძოლაა. ბილ და მელინდა გეიცების ქონება 130 მილიარდ 500 მილიონ დოლარადაა შეფასებული. განქორწინების პეტიციით გაირკვა, რომ წყვილს 1994 წლის 1 იანვარს საქორწინო კონტრაქტზე ხელი არ მოუწერია. ქონების გაყოფა კი განქორწინების კონტრაქტით მოხდება, რომლის დეტალური შინაარსი ჯერჯერობით უცნობია. საჯაროა მხოლოდ ის ინფორმაცია, რომ განქორწინებისთვის სასამართლოს თარიღად მელინდამ 2022 წლის აპრილი ითხოვა. თუმცა დიდია იმის ალბათობაც, რომ წყვილის განქორწინება სასამართლო ავის გარეშეც გაფორმდეს. ორივე მხარეს ნიუ-იორკისა და ლოს-ანჯელესის ძლიერი ადვოკატები წარმოადგენენ. ნიუ-იორკის მეტროპოლიტენის ხელოვნების მუზეუმის ყოველწლიური გრანდიოზული საქველმოქმედო ღონისძიება მეტგალა პანდემიით გამოწვეული ერთწლიანი პაუზის შემდეგ ბრუნდება. ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული მოვლენა მოდის სფეროში წელს მაისის ნაცვლად სექტემბერში გაიმართება. ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული და ექსკლუზიური ყოველწლიური კულტურული მოვლენა მეტგალა მეტროპოლიტენის ხელოვნების მუზეუმში ტრადიციულად მაისის დასაწყისში იმართება. სხვადასხვა სფეროს ვარსკვლავები მთელი მსოფლიოდან ნიუ-იორკში მოდის დღესასწაულზე დასასწრებად და მუზეუმის კოსტიუმების ინსტიტუტისთვის ფინანსური სახსრების შესაგროვებლად იკრიბებიან. გასულ წელს პანდემიის გამო პირველად 47-წლიანი ისტორიის განმავლობაში მეტგალა გაუქმდა. სასიხარულო ინფორმაცია გავრცელა მეტროპოლიტენის დანის ხელოვნების მუზეუმმა წლევანდელ მეჯლისთან დაკავშირებით. Is the first man in me. მიუხედავად იმისა, რომ მაისის პირველი კვირა წითელ ხალიჩას არ ვშლით, თუმცა ღონისძიება სექტემბერში რეგულაციების დაცვით აუცილებლად გამართება. მეტგალა ამჯერად ორნაწილიანი იქნება. 18 სექტემბრიდან ანა ვინტურის კოსტუმების ცენტრი გამოფენას ამერიკა მოდის ლექსიკონი უმასპინძლებს. მეორე ნაწილი კი მოდის ანთოლოგია ამერიკაში 2022 წლის 5 მაისს გაიხსნება. მეტგალა 2021-ის თარიღი მეტროპოლიტენის ხელოვნების მუზეუმმა ვირტუალური პრეზენტაციით დაასახელა. ვიდეორგოლში მოხვდა იმ ექსპონატების ნაწილი, რომელსაც 18 სექტემბრიდან დარბაზებში გამოფენენ. ამერიკული მოდა, როგორც ქვეყნის ისტორიის ანარეკლი, ფრცლად იქნება წარმოდგენილი. ჯინსის პირველი ქსოვილი, სხვადასხვა დროის ამერიკული ქუჩის მოდა, ვარსკვლავების ცნობილი კინო და სასცენო კოსტიუმები. When the Costume Institute was founded in 1946 წელს, როცა ინსტიტუტი დაარსდა, მისი ერთ-ერთი მიზანი ამერიკელი დიზაინერების მხარდაჭერა იყო. 75 წლის იუბილეზე გვსურს ამ ამბიციას დაუბრუნდეთ, რადგან გასული წელი მოდის სამყაროსთვის განსაკუთრებით რთული იყო. ჩვენთვის შთამაგონებელი და შთამბეჭდავია, როგორ უმკლავდებოდნენ დიზაინერები პანდემიის გამოწვევებს. მეტგალას 1995 წლიდან ვოგის რედაქტორი ანა ვინტური ხელმძღვანელობს. წელს მის თანათავმჯდომარეებს შორის იქნებიან ბილი აილიში, ტომ ფორდი და ნაომი ოსაკა.
ამერიკის დამოუკიდებლობა დრეს კოდია, რომელიც მოსაწვევებში მიუთითეს. ამიტომ პრესა განსაკუთრებული ინტერესით ელის მეხუთე ავენიუზე მისული სტუმრების ჩაცმულობას. მეტგალას საგამოფენო სივრცეები მეტროპოლიტენის ხელოვნების მუზეუმში ტრადიციული წვეულებით 18 სექტემბერს გაიხსნება და დამთვალიერებელს 2022 წლის 5 სექტემბრამდე მიიღებს. ის ყველა სიახლეს გაეცნობით ვებ-გვერდზე იმედი ნიუს ცენტრიჯი. ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო იმედის ეთერში FM 105.9 წინ კი სპორტის სიახლე. ვიდა დიმიტრი ობოლაძე.